სახედებამდე შეიძლება საყრდენ ბუროში მანგანო პრანცის შემოსწავლების უცნობად. ხო ბატონო გოგია. კომისიაში შემოსული შესაბამისი დოკუმენტაცია პირველ დროში შეიქმნა ახალი ფრაქცია, რომელიც ცნობად უნდა იქნეს. არ მეთქი ეხლა. გადავიდეთ ბიჭო, ეს საკითხი ბოლო საკითხად არ გადაიტანეთ თუ მიამე. ეს საკითხი ბოლო საკითხად არ პირველი და მეორე ბოლო საკითხი სანამ დღის წესრიგს დავამტკიცებდით, მესამე საკითხი კახას წინადადების შემდეგ გადავიტანეთ ბოლო საკითხად. უყარეთ ამას, მე ხო არ ახლა არ უყარეთ, კაცო. მესამე საკითხი გადავიტანეთ. წინა გადაწყვეტილება გავაუბრეთ, სოსო, გავაუბრეთ. სოსო ხო გინდა ასე იყოს? ჩვენი რეგლამენტით საერთოდ არ უნდა ვერაფრისა. ურიგით ვიღაცას ებადება რაღაც უბედურება ხდება, იცი? რაღაცა ტრაგედიის შექმნა. ყველა მერე განკირი. თუ არა თუ მუშაობა გინდათ იმუშავეთ, კაცო. არია არ საერთოდ არ შეიძლება საერთოდ არ შეიძლება საკრებულოს რეგლამენტის რიგების ნაწილის დარეგისტრირებას, იმიტომ რომ არ რიგის გარეშე. რაღაცა ხო უნდა ყოფილიყო, ჩემსვა იმიტომ რომ არ უნდა ყოფილიყო. არ არის ახლა მე ფემინიზმის ეს კაცებს გამოჩასვა შენ რა ბიჭო, რაღაცა შეგუხართ, რო არ ვიცი და განახებ რა რა ფემინიზმი. გოგინო რაპორტია გაკეთებული. ამოღებული. მე ამოღებული მაქვს. შესაბამისი მეორე საკითხი არასამეწარმეო, არაიურიდიული პირის ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ცენტრალური ბიბლიოთეკის სტრუქტურის საშტატო გრაფიკისა და თანამდებობების წარკმლის შესახებ. ბატონი ტარიელ მოქალაშვილს სთხოვს. რაც გამოსწორდა. მე იმიტომ რომ ამ წუთში არ იცი სად არის საჭირო, რას ვი მერე იმაზე პირობა. ეს რაც დაუშვებ და შენ მასზე პირობა დაიწყება რა. ექვს დავთან თუ არ არის საჭირო, ხო? მე დაუშვებ და შენ გადაწყვეტ დაიშალო რა. პირიქით დეპუტატები. მოიცა კაცო, ვერ გავიგე. შენ დაუშვებ და შენ გადაწყვეტ დაიშალო რა, ხო? მე გამიგებ, მე მისმინე. სამი ბავშვიც რო იყოს ბაღში, იქ სამი ბავშვიც რო იყოს, უკვე უნდა იყოს ჯერ სამხედრო მუშაობა. მე გაჭერთ ამის გამო.